რამდენად ნისახები აქვს თქვენთვის რომ გზარობა გაძლიერდეთ? როგორ ფიქრობთ, ეს ნისახები შეიძლება იყოს? ჩემი ხელფასიდან გამომდინარე, არ არის ნისახები. მაშინ არ მომყოფა ეს სხვა მარშრუტით მოვედი ახლა. რამდენჯერ ვიცით სარგებლობა ამ მიკროავტობუსით? დღეში ორჯერ ვიცით. და ძიმეტურთა დაატვება თქვენს ბიუჯეტს ამ გზავრო. რა თქმა უნდა, აკმუშავებს ამ მოგწონთ ამ ახალ მიკროავტობუსით გზავრობა შეგიძლიათ რომ მითხრათ? კარგია. გზავრობა კომფორტულია. გზავრობა რო გაძვირდა თუ არის მისაღები ეს ფაქტს? ასე არა, ცოტა არ არის მისაღები. და დღეში რამდენჯერ სარგებლობთ? ხშირად სარგებლობ. როგორ მოგწონთ ახალ მიკროავტობუსით გზავრობა? და ფასი რო გაძვირდა ეს თუ არის თქვენთვის მისაღები? არ არის მისაღები. როგორ მოგწონთ ახალი მიკროავტობუსით გზავრობა? კარგი იყო. და ფასი რამდენად მისაღებია თქვენთვის? ფასი ცოტა დიდია. რატო არის მიუღებელი თქო? ანუ მიუღებელი არ არის, მაგრამ ცოტა დიდია ახლა. ყველა ვერ შეჭი. არა გვაქვს ესეთი შემოსავალი რომ გადავიხადოთ ამდენი თანხა. გაგაცვირდა? არ მომწონს რა თქმა უნდა. და რატო არ მოგწონთ? ფაქტის ხარზე გადადის ხოლმე. შერანდ გზავრობთ ხოლმე ამ მიკროავტობუსით? ბატონო, ამ ხაზით შერად სარგებლობთ? კი, შემოსავალი. და გაგიჭirdება თუ არა, თქვა და გაძურ. შეიძლება გამიჭirdოს, რა თქმა უნდა, თუ დავდიოდით ხაზში სამჯერ, ივლი ალბათ ერთხელ. ალბათო, როგორ მოგწონთ ახალი მიკროავტობუსით გზავრობა? ძალიან მომწონს, შვილო, მაგრამ ძვირი რო არის, ახლა არ ვურავკნაბა. ანუ ეს ფაქტის პრობლემა იქნება გაძვირებული ფასი. ბატონო, ახლა პენსიონერი ვარ და ჩემთვის ნამდვილად იქნება, მაგრამ ახლა ხშირად არ მგზავრობდა. ახლა შეათათ კიდე არა უშავს, გულზე გაუძლებს. თავი დამანებით უღმერთ იქცამს. მომწონს. შეიძლება ეს მოსონდეს ადამიანს. ხოდა მისაღებია ფაქტის ეს გაძვირებული ფასი მგზავრობის. კერგეთ, პირველად იმგზავრე. ანუ აწი რო 84 იღირება ეს თქვენს ბიუჯეტზე როგორ აისახება? ძვირია და დამაკავდება რა საქმე. უღურ ხა ამ სიცხეში კონდიციონერი თუ იმუშავებს და ისა 84 მაშინ კი ბატონო. ფასი არ არის ნამდვილად მისაღები. ეს ამ ტრანსპორტით საერთოდ ცოტა ისეთი ხალხი მსაუბრობს რომელსაც ეკონომიკური პირობები არ აქვს. იმიტომ რომ ყველა საკუთარი მანქანით დადის დღეს, მაგრამ ფასი რო არ მოემატებინათ, პირობები ძალიან კარგია, სუფთა და კეთილმოწყობილი. შეიძლება მე 5-ჯერ 6-ჯერ გადავიდე და ძალიან ძვირი მიჩნდება.